თბილისის 4 რაიონში მაჟორიტარობის კანდიდატები ასევე წარადგინა თავისუფალმა საქართველოსმა. საბურთალოზე ყოფილი სახალხო დამცველი ნანა დევდარიანი მოსინჯავს ძალებს. გლდანში მიმი გაბრიჩიძე, ნაძალადევში ჯაბა ჯიშკარიანი, ჩუღურეთში კი მანდატისთვის გიორგი კარტოზი აიბრძოლებს. პარტიის თავმჯდომარე აცხადებს, რომ 1 ოქტომბრის არჩევნებზე ხელისუფლების დამარცხების მთავარი წინაპირობა ოპოზიციის კოორდინირებული მოქმედება იქნება. კახა კუკავა კიდევ ერთხელ ადასტურებს მზადყოფნას, რომ ქართულ ოცნებასთან ერთად ყველა საარჩევნო ოლქში მაჟორიტარობის კანდიდატებზე შეთანხმდეს. მინდა მივმართო არამარტო ნაძალადევებს, არამედ ყველას საქართველოს მოქალაქეებს, ვის პატივისცემს თავის საკუთარ თავს და თავის ბრძოლას, ვისაც 7 ნოემბერია გადატანილი, 26 მაისი აქვს, 9 აპრილი აქვს, უამრავი დარბევა აქვს თავის თავზე გადატანილი და ვისაც მიაჩნია, რომ ორი თვის წინ არ დაწყებულა ჩვენი ბრძოლა, აი ეს ძველი გვარდია, რომელიც იბრძოდა პრინციპებისთვის და არა სხვა რაღაცისათვის, ჩვენ ვფიქრობთ, რომ სწორედ ამ ძველმა გვარდიამ უნდა გადაიტანოს თავარი გენერალური ბრძოლა. მე პირადად შემიძლია გითხრათ, რომ იანვრის თვიდან არ გამომიტოვებია შემთხვევა და დათვლაცნელია, რამდენჯერ მივმართემე ქართულ ოცნებას და მის ლიდერს, რომ ერთადერთი გზა, ეფექტური გზა ამ ავტორიტარული რეჟიმის დამარცხებისთვის არის ერთიანობა ოპოზიციას. სამწუხაროდ ეს გაზიარებული არ იქნა. ჩვენ ხმებს არ გაუყოფთ არავის არავითარ შემთხვევაში, პირიქით ჩვენ ვიბრძოლებთ, რომ დამარცხდეს საატარეს შილის რეჟიმი.